მთავრობის მიერ დაწესებული შეზღუდვები და სათამაშო ბიზნესის ურჩი მფლობელები, რატომ არ იხურება კაზინოები? მთავრობა საკონსტიტუციო ცვლილებების პროცედურებს დაჩქარებული წესით იწყებს, რასაც ხადებენ ოპოზიციაში ქართული ოცნების გადაწყვეტილებაზე. საღამომშვიდობის ეთერშია მთავარი 6-ზე მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. ლარმა გაუფასურების ისტორიული რეკორდი მოხსნა. $1 ეროვნული ბანკის მონაცემებით 3 ლარი და 1 თეთრზე მეტი ღირს. კომერციულ ბანკებში $1 შესაძენად 3 ლარი და 9 თეთრია საჭირო. ლარის 25 წლიანი ისტორიის მანძილზე ასეთი ჯერ არ მომხდარა. ბოლო 2 კვირა ეროვნული ვალუტა გეომეტრიული პროგრესიით უფასურდება. მთავრობა და ეროვნული ბანკი ამბობენ, რომ ეს რყევები კორონავირუსის ბრალია. გუდაური დაიხურა, ზამთრის კურორტზე სეზონი შეწყდა, გაჩერდა სათხილამურო ტრასა და საბაგიროები, იკეტება რესტორნები და კაფე-ბარები. ამ პირობებში კი აზერბაიჯანისა და სომხეთის მოქალაქეები დახმარებას და შველას ითხოვენ. ისინი უკვე რამდენიმე დღეა გუდაურში ერთ-ერთ სასტუმროში საკარანტინო ზონაში იმყოფებიან. ამბობენ, რომ უმძიმეს პირობებში უწევთ ყოფნა, არ აქვთ საკვები და მათ ყურადღებას არავინ აქცევს. სასტუმროში მთავარი არხის ჯგუფი მივიდა, თუმცა კარები დაკეტილი დახვდა, ქეთაციცქიშვილი ერთება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის რა ხდება საკარანტინო ზონაში გუდაურში. Დიახ, ჩვენი გადამღები ჯგუფი ნამდვილად იყო სასტუმროსთან მისული, თუმცა ყველანაირი პროცედურების დაცვით ესაუბრნენ იმ ადამიანებს, რომლებიც არიან სასტუმრო ალპინაში საკარანტინო ზონაში. ესენი არიან ძირითადად სომხეთის და აზერბაიჯანის მოქალაქეები, სავარაუდოდ სატვირთო ავტომობილების მძღოლები, დიდი რისკ ჯგუფში ყოფნის გამო ისინი არიან კარანტინში. ჩვენ გვეუბნებიან ეს ადამიანები, რომ ძალიან ცუდი პირობები ამ კარანტინში და ითხოვენ დახმარებას და შესაბამის pirobebs. Загнали сюда, как корова. Мы не люди что? За что? Никто не приходит, ничего не делает. Зачем загнали? Дверь закрыли, трепчики тоже так не делают. Не хочешь, я прыгну сейчас, вот так говорит. Война, пата. Давай прыгну. Вот кто не конца. Пошли то этого. შეიძლება ითქვას, რომ გუდაური დაცარიელდა დილიდან ტურისტების და დამსვენებლებით სტოვებენ უკვე სამთო-სათხილამურო კურორტს. ადგილზე რჩება ტურისტების მხოლოდ ის ნაწილი, რომელთაც ფრენის ბილეთები რამდენიმე დღეში აქვთ ნაყიდი და შესაბამისად მანამდე უბრალოდ არ აქვთ სხვა სივრცე, რომ გადავიდნენ იქ დასარჩენად. ეს ყველაფერი კი ხდება იმის გამო, რომ დღეს დილით ცნობილი გახდა, რომ გუდაურში 4-დან 9 მარტის ჩათვლით იმყოფებოდნენ ჩეხი და სლოვაკი ტურისტები, რომლებსაც საკუთარ ქვეყანაში დაბრუნების შემდეგ აღმოაჩნდათ კორონავირუსი, სწორედ ამის გამო შეიძლება ითქვას, რომ გუდაური დაიკეტა სამთო-სათხილამურო კურორტზე, ადრე შეწყდა სეზონი. ჩვენ ვესაუბრეთ სხვადასხვა ობიექტების წარმომადგენლებს, რომლებიც ამბობენ, რომ მათ მიიღეს შესაბამისი გაფრთხილება და უკვე იკეტება ყველაფერი, ყველა ობიექტი, რომელიც ტურისტებს და დამსვენებლებს ემსახურებოდა. ყველაზე ცუდი სეზონი იყო, რაც კი აი ბოლო ალბათ 1-7-8 წლის განმავლობაში რა. აქ ყველა გუდაური ფაქტიურად დაიკეტა, ალბათ დარჩებიან ვისაც აღებული აქვს ბინები და რაღაცეები, რომ პროსტა დასასვლელი ბილეთები აქვს, ეხლა ამ წამში იყო მოსული. ყაზახეთიდან 4-ში გვაქვს ბილეთია და იქამდე ვიქნებითო რა. ჩვენ თანამშრომლობა ვაპირებთ, უკვე ხვალიდან წყვეთ მუშაობთ და ობიექტი როდის იკეთება, მაგას ვერ გეტყვით. მაგაზე ინფორმაცია ჩვენ არ გვაქვს. თუ პიროვნებებს გააჟღერებენ და გვეცოდინება იყვნენ თუ არ იყვნენ, უკვე ჩვენთვის კაია, უშუალოდ ქონდა თუ არა კონტაქტი მაგ ადამიანებთან. არა მარტო ჩვენთვის, არამედ გუდაურში მომუშავე პერსონაჟისთვის, იმიტომ რომ გუდაური ძალიან პატარა და არ არის გამორიცხული თუ დრანგჩერში შედიოდნენ, ან ჩვენთან, ან გვერდზე ობიექტზე, ან სხვაგან მაღაზიაშიც კი ელემენტარულად კონტაქტი გონიყო სხვასთან. დილიდან იზოლაციაში არიან კაფე-ბარ მთვრალი არლუბლის პერსონალი, სადაც ყველაზე ხშირად დადიოდნენ, მათივე ინფორმაციით ჩეხი და სლოვაკი ტურისტები, ასევე უკვე დადგენილია სასტუმრო გეოგრაფია, სადაც ეს ტურისტები ისვენებდნენ და როგორც ჩვენთვის ცნობილია და სავარაუდოდ ამ სასტუმროს ის პერსონალი, რომელიც იმ დღეებში მუშაობდა და ჰქონდათ ამ ტურისტებთან შეხება, უკვე იმყოფებიან თვით იზოლაციაში.
კეთეციცქიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში გუდაურში არსებული ვითარების შესახებ და გუდაურში დახურულია უკვე კაფე-ბარი მთვრალი ალუბალიც რესტორნის პერსონალი თვით იზოლაციაში იმყოფება. მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა, რომ ჩეხ ტურისტებს, რომლებიც გუდაურში ისვენებდნენ და ხშირად დადიოდნენ ამ რესტორანში, კაფე-ბარის თანამშრომლები სპეციალისტების ჩასვლას და სადეზინფექციო სამუშაოების ჩატარებას ელოდებიან. მთავარ არხთან ექსკლუზიური ინტერვიუში რესტორნის მეპატრონე, რომელიც ასევე იზოლაციაში იმყოფება, დეტალურად გვიყვება იმ ვითარების შესახებ, რომელიც ამ დროისთვის გუდაურში და კონკრეტულად მათ რესტორანშია. მირანდა ესაკიას თქმით, ჩეხი ტურისტები მათ ხშირად სტუმრობდნენ და შესაბამისად მოქალაქეები, რომლებიც გუდაურში 5-დან 10 მარტამდე ისვენებდნენ, კორონავირუსით ინფიცირების რისკის ქვეშ არიან. არავის არაფერი არ უთქვია შვილებო. თუ აღმოჩნდა რა, თუ აღმოჩნდა და თუ იყვნენ ის ტურისტები, აი პირველ შემთხვევაში ის გონდოლა უნდა დაამუშავო შვილებო. რაღაც თხილამურებია დასამზადებელი და მოიცა კარგად მშვიდობების. ეს იმ ფაქტის შემდეგ რაც გამოვლინდა თქვენს მეზობლად კორონავირუსის ფაქტი? არა, უბრალოდ ისედაც. იმიტომ რომ ხალხი აღარ არის. ჩვენ ჯერ არაფერი არ მიგვიღია, ამიტომაც არ შემიძლია არანაირი კომენტარის გაკეთება ამასთან დაკავშირებით. სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარდა თქვენთან? კი ბატონო, ტარდება ყველაფერი. შემხებლობა ხომ აქ გქონიათ იმ ტურისტებთან? არანაირი, როგორც მოიცი ჩვენთან საერთოდ არ ცხოვრობენ ისინი. ნამდვილად არ ვიცით რას ვაპირებთ ჯერ. იმიტომ რომ ეხლა შევიტყვით ჩვენს ეს ინფორმაცია და რა იქნება მომავალში არ ვიცით. არაფერი მიანიშნებდა, რომ საზღვრებს შაკეტავდნენ, სასრიალოდ ჩამოვედით, აქ კი სეზონი შეწყდა. გუშინ სასწრაფოს მანქანა ამოვიდა, მთელი ღამე აქ გაატარეს. ცოტა შეშინებულები ვართ, თუმცა თუ ზომები სწრაფად გატარდება, ყველაფერი კარგად იქნება. შეიძლება დღესვე უკან დაუბრუნდეთ. გაჩერდა ყველაფერი ბაკურიანში, გათიშეს სათხილამურო ტრასებზე ასასვლელი საბაგიროები, თითქმის დაცარიალებულია სასტუმროები, დაიხურა კაფე-ბარებისა და რესტორნების დიდი ნაწილი, კურორტზე შემცირდა დამსვენებელთა რაოდენობაც. რა ვითარებაა ზამთრის კურორტზე, კიდევ ერთ კურორტზე, ამას უკვე გიორგი ახალკაცი გვეტყვის. გიორგი, გისმენთ. დიახეთი, ჩვენ კავშირზე გამოვდივართ ადგილიდან, რომელიც ამ დროს და ასეთ ამინში ყოველთვის ხალხმრავალი არის. ვიმყოფებით ეგრეთ წოდებული 21-იანების მიმდობერო ტერიტორიაზე, სადაც გაჩერებული არის როგორც საბაგირო, ასევე დახურული არის რესტორნები და კაფე-ბარები. ტურისტებმა ბაკურიანი ერთმანეთის მიყოლებით ჯერ კიდევ რამდენიმე დღის წინ დატოვეს. ის ადამიანები, რომლებიც აქ ამ დრომდე რჩებიან, ამბობენ, რომ თავს უფრო დაცულად გრძნობენ, ვინაიდან ძალიან ბევრი ადამიანი გავიდა დაბიდან და შესაბამისად ბაკურიანი ახლა მათთვის უფრო უსაფრთხო ადგილი არის. ეს კორონავირუსის არის თუ არა, თუ პანიკაა თუ რაღაცა, მაგის გულზე აბა ხალხი არ არის, ყველაფერია, თოვლია, მოწყობილია, ყველაფერი. აგერ მარტო ხალხი გვაკლია. დაიხურა, არავინ არ არჩას. ამოვედი მე მივათვალიერე რომ არაფერი არ გამოიპარონ, არ გაფუჭდეს რაღაცა. ხალხი არავინ არ არის და ველაპარაკო რა უხა. ორი კვირა რაც ჩამოსულები ვართ, მაგრამ არ ვსარგებლობთ ამ კაფეებით და რესტორნებით, იმიტომ რომ მაინც გვეშინია ამ ვირუსების, ახლა კორონავირუსი რომ არის გავრცელებული და ისე გარეთ გამოდივართ ხოლმე, ბევრი ხალხიც არ არის და ჩვეულებრივად ვისვენებ. ვაპირებ დარჩენას კიდე დიდი ხნით, იმიტომ რომ გავიგეთ რომ თბილისი უარესი მდგომარეობაა და კიდევ ჰაერზე ჯობია ყოფნა. ერთი კვირა. იცით რომ ხალხმა მიიღო გადაწყვეტილება რომ დაიხუროს ამ საკუთარი კურორტი? ერთი დღეა რა ჩამოსულები ვართ. რამდენი ხანია? ერთი კვირა დაახლოებით. სახლში დავრჩებით ალბათ თუ ესეთი ინფორმაცია გაჟღერდა. ჯერ არ ვიცით. არავის არ გაუფრთხილები ხარ? არა. არავის. თუ იქნება რეკომენდაცია დატოვებთ? შეიძლება, მაგრამ საწავიდეთ უკეთეს ადგილას. გუშინ ჩამოვედით ერთი კვირა ვაპირებთ დარჩენას, მაგრამ სავარაუდოდ არ წავალთ, იმიტომ რომ თბილისში გაჩერებას მე მგონი აქ იზოლაციაში ყოფნა ჯობია. თავს ვარიდებთ, იმდენად ხშირად აღარ დავდივართ, მაგრამ მაინც იშვიათად გავდივართ. თუ იქნება რეკომენდაცია დატოვებთ? თუ იქნება რეკომენდაცია, აღარ ვივლით ხოლმე კი. არ ყოფილა ჯერ ადამიანები? არა, არაფერი არ გაჟღერებულა. ცენტრისკენ ვიყავით გასულები და თითქმის არაფერი არ იყო ღია. მარტო მაღაზიები, ანუ ესეთი ადგილები, სადაც საზოგადოებრივი თავშეყრა ხდება, არ იყო ღია.
რაც შეეხება სასტუმროების მფლობელებს, მათ ამ დრომდე მთავრობისგან არანაირი დირექტივა არ მიუღიათ, თუმცა ისინი პრევენციის მიზნით, როგორც ჩვენთან საუბრისას აცხადებდნენ, უარს ამბობდნენ ამ დრომდე უცხო ქვეყნის მოქალაქეების მიღებაზე. რაც შეეხება კაფე-ბარებს, მათი ნაწილი, როგორც გითხარით, ამ დროისთვის დაკეტილი არის, თუმცა ნაწილი კვლავ აგრძელებს მუშაობას და ამბობენ, რომ იქამდე სანამ არ იქნება კონკრეტული მითითება და მათთან არ მივლენ შესაბამისი ორგანოების წარმომადგენლები გაგრძელებენ მუშაობას. არანაირი ზომები არ მიგვიღია ჯერ, ტელევიზორში კი აცხადებენ, რომ დაიხურა რამოდენიმე სასტუმრო, მაგრამ როგორც ასეთი ჩვენ ინფორმაცია არ მიგვიღია მაგ აკრძალვასთან დაკავშირებით. ძირითადად ხა არც ჩვენ არ შემოგვდის დამსვენებელი, ფაქტიურად ხალხი პანიკაშია და დასვენებისთვის არ ძალიან. უცხოელ ტურისტებზე, ყავს გაფრთხილებულიც კიდევაც მფლობელები, რომ უცხოელ ტურისტებისგან მიღებისგან თავი შეიკავონ. ფინანსური პრობლემა რა თქმა უნდა არის. თოვლი არის, როგორც ხედავთ, სეზონი ჯერჯერობით იქნებოდა, მაგრამ არ არის. ეგ კანონი არის, რომ რაღაც ნათქვამი მიყავ ხოლმე. ჯერ არ მოუწოდებიათ ინფორმაცია. ჩვენთვის არა. და ვის მოხდადიან მოკლაფსები? კი, დადიან. ყოველ ღამე, რა თქმა უნდა, ვწყვილოთ ყველაფერს, დეზინფექცია, რა ყველაფერი. უცხოელი ტურისტები დადიან? გუშინ იყვნენ და გავწმინდეთ ყველაფერი, მაგრამ პირველ მაგიდაზე ისხდნენ და გავწმინდეთ ყველაფერი. დღეს არ გავხილებით, ხო? თქვენ არ არის რომ უნდა დაიხუროს? არა, არავის არ გავხილებ. მათ შორის კაფეები, რესტორნები, ბარები. არა, მსგავსი არაფერი არ ვთქვით. რესტორანი ღია არ არის, რესტორანი დახურულია, რესტორნებს არ ვიყევ და არ ვიმსახურებით. გამომდინარე იქიდან, რომ სახელმწიფოც მოგვიწოდა პრევენციის კუთხით ამ ყველაფრისთვის და ჩვენი კომპანიაც იღებდა გადაწყვეტილებას, რომ დღეს მინდომს აღწერეთ სამუშაოები, როგორც ხდება რესტორნის დახურის დროს, იმიტომ სეზონის მოვჩით, დავხურეთ რესტორანი და მინდომს აღწერე, არ მუშაობთ როგორც ღია რესტორანი ვარ დახურულებთ. დაბა ბაკურიანში წელს შეიძლება ითქვას, რომ ტურისტული სეზონი ჩავარდა, ვინაიდან ჩვენმა მაყურებელმა კარგად იცის, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში დაბაში წყალთან დაკავშირებული პრობლემებიც იყო და ამის გამო ტურისტები დაბას ტოვებდნენ. ახლა კი, როგორც მოისმინეთ, კორონავირუსის გამო ბაკურიანი შეიძლება ითქვას, რომ სრულ იზოლაციაშია. გიორგი ახალკაცი ბაკურიანიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მთავრობის მიერ დაწესებული დამატებითი შეზღუდვების მიუხედავად ამ დრომდე არც ერთი კაზინო და სლოტ კლუბი არ დახურულა. დახურულ სივრცეში დღისა და ღამის ნებისმიერ მონაკვეთში იქ მოქალაქეები თავისუფლად შედიან. კაზინოებისა და სლოტ კლუბების მფლობელები აცხადებენ, რომ ხელისუფლებამ მხოლოდ რეკომენდაცია გასცა, რომელიც მათ არ ავალდებულებს სათამაშო ბიზნესის შეჩერებას. მაკა ანდრონიკაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში, მაკა გისმენთ. კეთი დღეს ჩვენ ფაქტობრივად დედაქალაქში არსებული ყველა დიდი კაზინო და სლოტ კლუბი შემოვიარეთ და აღმოჩნდა, რომ არც ერთ კაზინოს და სლოტ კლუბს არ შეუწყვეტია მუშაობა მიუხედავად იმისა, რომ მთავრობის მეთაურმა დღეს განაცხადა, რომ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილების დახურვის შესახებ უნდა იმსჯელონ. ჩვენ დაწესებულებების ხელმძღვანელები გვეუბნებოდნენ, რომ ისედაც შექმნილი კრიზისის გამო მნიშვნელოვანი ეკონომიკური დარტყმა მიიღეს და დგანან თანამშრომლების სამსახურიდან გაშვების საფრთხის წინაშე. შესაბამისად, რეკომენდაცია რომელიც გაიცა, მათ ვერ გაითვალისწინეს და მხოლოდ მაშინ დახურავენ კლუბებს, სლოტ კლუბებს, თუ კი ამის აუცილებლობა იქნება და მოთხოვნა. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ითქვას, რომ ინფექციის ერთ-ერთი მთავარი წყაროა დაწესებულება, სადაც ასობით ადამიანი გადაადგილდება დახურულ სივრცეში, არც ერთი მათგანი, არც ერთი სლოტ კლუბი და კაზინო დაწესებულების დახურვას არ გეგმავს. საფრთხე რა თქმა უნდა სახელმწიფოში არსებობს შემოგარქვა, ეს არის ნორმალური, გასაგებია, როგორც კი ამას ვალდებულებას გავუხდენ, ჩვენ აუცილებლად დავემორჩილებ პლანს და დავიკეთებ. რეკომენდაცია რაც არის, არა, ვაცნობიერებთ შემოგარქვა, მაგრამ ჩვენ გადასახადები გვაქვს ალბათ ისიც დიდი საკმაოდ და გადახტა უნდა არ არის მარტო ხელფასებზე ლაპარაკი. ყველა ზომებს ღებულობთ იმისთვის, რომ 100 კაცი არ გაუშვა სახლში და უხელფასოდ არ დავტოვოთ. რეკომენდაციის სახით მივიღეთ, მაგრამ ჩვენ ყველანაირ სიფრთხილის ზომებს ვიცავთ და ყველანაირ. მაგალითად რა სიფრთხილის ზომას? ყველანაირ საბსოლუტურად. სადეზინფექციო ხსნარები, ყველა საღამოს, გამთენიას, დილას დეზინფექცია კეთდება და როგორ ამოწმებთ ადამიანებს, თუ არა მაგალითად რაიმე სიმპტომი, როცა აქ შემოდიან. მეტი არაფრის თქმა არ შემიძლია. ფეულ რეჟიმში აგრძელებს თუ არა კაზინო მუშაობას? ჯერჯერობით კი, მაგრამ საგანგებო რეჟიმში მუშაობთ. საგანგებო რეჟიმი რას თვალისწინებს? ყველანაირ ნორმას ვიცავთ. ეს არის ხსნარი. შემდეგ ეს არის ხსნარი წაგვაქვს კი. კი ბატონო, მე თუ მაქვს მაგალითად ციცხე. არ ვიცი, მაგას ვერ ვგებულებ. ციცხიანი მოვედი, შევალ თუ ვერ შევალ კაზინოში?
შევალ. ჯერჯერობით სტუმრებს ვამოწმებთ. როგორ ამოწმებთ? ან ჩვეულებრივად დანადგარები გვაქვს და ასე შემდეგ. ციხეს უზომოქს არ უშვებთ არაფერს. არც იგეგმება და გაშეჭერება? არ ვიცი, ამის შესახებ მიმდინარეობს მოლაპარაკებები. კაზინოების და სლოტ-კლუბების ხელმძღვანელები ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ ისინი იცავენ ყველა იმ წესს, რომელიც საჭიროა იმისთვის, რომ აირიდონ მათ თავიდან საფრთხე. მთავარი კი არის ის, რომ მათ აქვთ ადგილზე სადეზინფექციო საშუალებები და ასევე შემსრულებლებს, მომხმარებლებს უზომავენ ადგილზე ტემპერატურას. თუმცა არის თუ არა ეს საკმარისი იმისთვის, რომ უსაფრთხოების წესები იქნას დაცული, რთული სათქმელია. ჯერჯერობით მთავრობის მეთაურს არ გამოუწია განკარგულება ოფიციალური იმის, რომ დაიხუროს კაზინოები, ასევე ბარები და საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილები. აკა ანდრონიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქვეყანაში შეზღუდვების ახალი პაკეტი ამოქმედა, ფრენები წყდება, აეროპორტები იხურება რესტორნები, კაფეები, ბარები, მუშაობას წყვეტს ყველა ტურისტული ობიექტი გუდაურსა და ბაკურიაში. ეს გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობამ საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე მიიღო. მინისტრები არ გამორიცხავენ ამ კვირას დამატებითი შეზღუდვები ისევ დაწესდეს. მთავარის კითხვაზე დაწესდება თუ არა შეზღუდვები მოლებში, ანუ დიდ სავაჭრო ცენტრებში. მთავრობა პასუხობს, რომ ამ ეტაპზე არ იგეგმება, თუმცა ზეგ შესაძლოა, რომ ამ გადაწყვეტილების მიღება მოუწიოთ. საქართველოში 2 კვირის განმავლობაში შეზღუდებად შემოსვლა უცხო ქვეყნის მოქალაქეებსაც გარდა ამისა ქუჩაში გადაადგილებისაგან თავი უნდა შეიკავონ 70 წელს გადაცილებულმა მოქალაქეებმა. ცვლილებები არ ეხება ამ ეტაპზე სასამართლოებს და მისი დახურვა არ იგეგმება. იხურება საქართველოს სამთვრალმრო კურორტები. გადაწყვეტილება, რომ რეკომენდაცია მიეცეს კაფეებს, რესტორნებს და ბარებს, რომ შეზღუდონ მათი მომსახურებების ის ნაწილი, რომელიც დაკავშირებულია მოუხშვალოდ მოქალაქეების მომსახურებასთან. მათ ექნებათ საშუალება გააგრძელონ ოპერირება და ფუნქციონირება ეგრეთ წოდებული კატანის სერვისებისთვის. შეზღუდვები უცხოეთის ქვეყნის მოქალაქეებზე ამოქმედება 18 მარტის 00 საათიდან და ის ძალაში იქნება 2 კვირის განმავლობაში. რა თქმა უნდა, გარკვეული გამონაკლისები ბუნებრივია, ეს შეეხება პირველ რიგში საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ მისიებს და საერთაშორისო ორგანიზაციის წევრებს და მათ ოჯახებს, ასევე შერეულ ოჯახებს, როდესაც ერთ-ერთი მეუღლე არის საქართველოს მოქალაქე, ეს არის მეუღლე ან არასრულწლოვანი შვილი. პროცესების მიმდინარეობს გლობალურად, სულ უფრო მეტი და მეტი ავიაკომპანია წყვეტს ფრენებს, ეს შეეხება რა თქმა უნდა საქართველოსაც, პირდაპირ ფრენების რაოდენობა მინიმუმამდეა დაყვანილი და ჩვენ ველოდებით, რომ კიდევ უფრო მეტად შემცირდება. ჩვენი მთავარი საზრუნავი არის ეხლა საქართველოს მოქალაქეები, სტუდენტები, სხვა კატეგორიები, ვისაც აქვს სურვილი რომ ჩამოვიდნენ და იმის გამო რომ შემცირდა ან შეწყდა კომუნიკაცია საჰაერო სხვადასხვა ქვეყანას შორის და საქართველოსთან ეს გაურთულდათ. მაქსიმალურ აქცენტს ვაკეთებთ ეხლა ჩვენ ეროვნულ ქართულ კომპანიაზე, აირზენაზე და მის რესურსზე. აირზენა მაქსიმალურად ჩვენ მხარდაჭერით აგრძელებს ფრენებს სხვადასხვა ევროპული ქალაქიდან. ინფორმაცია რომ სასამართლო დარბაზში მყოფ პატიმარს აღენიშნებოდა საეჭვო სიმპტომები, ჩვენ შევიტყვეთ სწორედ მოსამართლეების თანაშემწეებისგან, რომლებმაც ცხელხაზზე დარეკეს, ასევე ადვოკატებმა და გვითხრეს, რომ მათ კლიენტებს დასაცავ პირებს ან მოსამართლის თანაშემწეების მხრიდან მივიღეთ ინფორმაცია, რომ რამდენიმე წუთის წინ დარბაზში ჰყავდათ საეჭვო სიმპტომის მქონე პატიმარი. სწორედ ასე შევძელით ჩვენ, რომ ამგვარი პატიმრები შეგვეჩერებინა ციხის პერიმეტრთან და არ დაგვეშვა პენიტენციურ დაწესებულებებში. რეკომენდაცია არის დახურული სივრცეების დახურვა, არა ღია სივრცეების. იმ შემთხვევაში თუ საჭირო გახდება დამატებითი რეკომენდაციების და დამატებითი გამკაცრებაც ასევე იქნება ცნობილი საზოგადოებისთვის. დღევანდელი გადაწყვეტილებით და დღევანდელი მსჯელობის შედეგად ჩვენ არ ვთვლით საჭიროდ, რომ ეს ზომები დღეს არის მისაღები. თუმცა არ გამოვრიცხავ, რომ 2 დღეში შეიძლება გახდეს ამის საჭიროება და ამ ზომების მიღებისთვისაც ჩვენ უკან არ დავიხევთ და განვაცხადებთ.
ახალი საგანგებო ზომების მიღების გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობამ დღეს საკოორდინაციო საბჭოს ხდომაზე მიიღო, რომელიც 2 საათს გააგრძელდა. მთავრობა კორონავირუსით ინფიცირებულთა შემთხვევების ზრდის ფონზე ახალ შეზღუდვებს აწესებს. ამ ეტაპზე ეს რესტორნებს, ბარებს და კლუბებს ეხება. ისინი სავარაუდოდ შეინარჩუნებენ დელივერის, ანუ ადგილზე მიტანის და დრაივის, ანუ ფანჯრიდან პროდუქციის გაცემის სერვისებს. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ კორონავირუსის პრობლემა ადრე თუ გვიან ჩაივლის, თუმცა ქვეყანამ არ უნდა მიიღოს გადაწყვეტილებები, რომლებიც გაართულებს ნორმალური ფუნქციონირების რეჟიმში დაბრუნებას. ერთმნიშვნელოვნად დღეს ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ და მივიღოთ გადაწყვეტილება კაფე, რესტორანი, ბარების დახურვასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ სხვანაირად გაგვიჭირდება მართვა, ფინანსთა სამინისტრომ ამაზე უნდა იმუშაოს, რანაირად შეგვიძლია ჩვენ ამ შერბილება ამ ეფექტის, რამოდენიმე კრიტიკულად მნიშვნელოვანი განზომილებაა, რომლის მართვაც საბოლოო ჯამში იმოქმედებს ეფექტურად გაუმკლავდებით ჩვენ გამოწევას ამ გამოწევას თუ არა. ეს არის ეს 4 განზომილება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჯანდაცვა, ეკონომიკა, ლოგისტიკა და მარაგების მართვა და საზოგადოებრივი წესრიგი. შემდეგი ნაწილი, რაც უკიდურესად მნიშვნელოვანია ასევე და რომლის მექანიზმსაც ჩვენ დღესვე შევქმნით და აქ მჯდომ ყველა ადამიანს ექნება, ეს არის მიღებული გადაწყვეტილების, აქ მიღებული გადაწყვეტილებების შესრულების მონიტორინგი. ესეთი ჯგუფი გაკეთდება აქ ადმინისტრაციაში. რა თქმა უნდა, თქვენ იგივე ჯგუფები თქვენ ქვემოთ სამინისტროებში უნდა ყავდეთ, განსაკუთრებით ამ მიმართულებებით, რაც თქვით. ჯანდაცვა, ეკონომიკა, ლოგისტიკა და მარაგების მართვა. კლინიკური კონტროლის ჯგუფს, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების მკურნალობისთვის სამედიცინო დაწესებულებებს კოორდინაციას გაუწევს, თენგიზ ცერცვაძე უხელმძღვანელებს. გადაწყვეტილება გიორგი გახარიამ სახელმწიფო კლინიკების ხელმძღვანელებთან და მინისტრთან, ჯანდაცვის მინისტრთან შეხვედრაზე მიიღო. შეხვედრას დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძე და მისი მოადგილე პაატა იმნაძეც ესწრებოდნენ. პრემიერს დღეს მოვახსენეთ ჩვენ ეპიდსიტუაცია გლობალური სოფლიოში როგორ ვითარდება, ასევე რა თქმა უნდა საქართველოში ეპიდსიტუაციის განვითარება, იყო კითხვები პროგნოზებთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს ეპიდსიტუაცია, ამისთვის რას აკეთებს ქვეყანა. იყო კითხვები, როგორი გვაქვს სიმძლავრეები ლაბორატორიულ კვლევებთან დაკავშირებით, გარდა ცენტრალური ინფექციური სამონტყოფოსი როგორც ინფიცირებული, ისე სავარაუდო შემთხვევები უკვე წმანან ამ სამონტყოფოებში, ანუ თუ ის სამონტყოფოები პირველ ეტაპზე საკარანტინო ზონებად იყო გამოყოფილი, დღეს ისინი სრულად უკვე კარანტინისგან თავისუფლებიან, ანუ საკარანტინო ხალხი გადადიან ძირითადად სასტუმრო დაწესებულებებში და ესენი გამოიყენებიან უკვე ეგრეთ წოდებული სავარაუდო შემთხვევების მართვისთვის და ინფიცირებული შემთხვევების მართვისთვის. კორონავირუსის გავრცელების ფონზე კი სააფთიაქო ქსელში ისევ პირბადეების დეფიციტია. გაყიდვაში არ არის არანაირი სადეზინფექციო საშუალებები, არ იყიდება არც სამედიცინო სპირტი და არც გლიცერინი. აფთიაქებში აცხადებენ, რომ მათ მარაგი ამოეწურათ, რადგან მომხმარებლები საჭირო ნივთებს შეუზღუდავი რაოდენობით ყიდულობენ. პირბადეები გააქვთ? სადეზინფექციო საშუალებები? თუ შეიძლება მე არ შემიძლია, არაფერი არ გვაქვს. პირბადეები გააქვთ? და სადეზინფექციო ხსნარები, სპირტი, სპირტიც აღარ გვაქვს. პირბადეები გაქვთ? არა, სამწუხაროდ. სადეზინფექციო ხსნარები, გლიცერინი, სპირტი. არა, სამწუხაროდ. მარაგი შესაძლოა ისინი თუ არ გავხდით? მარაგი ყოველდღე ვისწრებით. რაც გარკვეული რაოდენობით თუ? კი, და ძალიან მალე თავდება. თბილისში რესტორნების ნაწილიც უკვე დაიხურა. თანამშრომლებს უშვებენ სახლში, მაგრამ ახლა მთავარი პრობლემა ვინ გადაუხდის ხელფას სახლში გაშვებულ ათასობით ადამიანს. ბიზნესი შველას ითხოვს, ამბობენ, რომ კრიზისის სახელმწიფო დახმარების გარეშე ვერ გადააგორებენ და გაკოტრდებიან. რესტორნებისა და ბარების დიდ ნაწილს ესხი აქვთ. ბანკები კი მათ პროცენტებს უჩერებენ, მაგრამ მძიმე ტვირთია სახელმწიფოს წინაშე არსებული ვალდებულებები და სას შემოსავლო გადასახადი. ისინი ხელისუფლებას და მოიჯარებს დახმარებას და გარკვეული შეღავათების დაწესებას თხოვენ.
განკარგულება მე მგონი ჯერ არ გამოცემულა, მაგრამ ალბათ გამოიცემა. მაგრამ ჩვენ იქამდე მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. ჯობია ეხლა გავიჭიროთ რაღაცნაირად ისე მოხდეს, რომ ვიყოთ ჯანმრთელები და გადახდას და ხელფას და მუშაობას და ბიზნეს მოევლება. მთავარია რომ გადავრჩეთ. ინფორმირდით კი ბატონო, რომ იკეტება რესტორნები და ბარები, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ ცოლოდებით უფროსებისგან ასე ვთქვათ, განკარგულებას დავკეტავთ თუ არ დავკეტავთ. აქედან გამომდინარე, მე ამჯერად პასუხს ვერ ვექცევთ. როდის იგეგმება იქ მაგ გადაწყვეტილებას ის მიება, რომ დღეს გვეცოდინება, იმიტომ რომ ველოდებოდით დღევანდელ დღეს. გაიცა განკარგულება, რომ რესტორნები და კაფეები დაიკეტოს. ჯერ ვერ გაგცემთ ამ კითხვაზე პასუხს, ზუსტად არ ვიცით და უბრალოდ ჯერ არ ვიცი, სავარაუდოდ რამოდენიმე დღეში ჩვენს გავცემთ რამე პასუხს, ზუსტად ვერ გეტყვით ვერაფერს. ხმაური იყო დღეს თერგის ბაზრობაზე 5000-მდე მაღაზიის წარმომადგენელი დილიდან გაიფიცა. ისინი ბაზრობის ორი კვირი დახურვას და ტერიტორიაზე დეზინფექციის ჩატარებას ითხოვენ. გაფიცულები ამბობენ, რომ ამ დრომდე ბაზრობაზე, სადაც უამრავი ადამიანი მოძრაობს, სპეციალური ხსნარი ტერიტორია არ დამუშავებულა. ბაზრობის ადმინისტრაციის წარმომადგენლები კი აცხადებენ, რომ ტერიტორია მუშავდება, ამის კი მოვაჯრეებს არ სჯერათ. გეშინიათ ამოწყობები. როგორ შეშინია მაგიტომ თვით იზოლაციაში ყველამ ჩავიკეთოთ სახლებში თავს. ჩვენ თავრობას უნანაშაულებდი იმის გულისხმენ, რომ ასეთი ამბავია შუა და ხალხი ერთმანეთს ხოცავს. მარტო ჩვენი დირექტორი ამათ თუ პასუხი არ მოვიდა რა უნდა ქნას ამ ხალხმა და ხალხმა დაჭამა ერთმანეთი ხო ხედავს და ერთმანეთს ყავს შინაური ხალხი. ჩვენი ერთადერთი მოთხოვნა არის ის, რომ დაკეტონ ორი კვირით, ჩატარდეს დეზინფექცია და შეგვიმცი რომ გადასახადები ამ ორი კვირის. ფიზიკურად აი ისეთ ვიწრო ადგილებში ვდგავართ, რომ ვერ დავიცავთ ინსტანციას. აქ შემოდის ათასობით უცხოელი ადამიანი პირბადის გარეშე. რისკი მეტია, წავიღო სახლში ვირუსი, ჩავიდე მეტროში, უფრო მეტი დაინფიცირებული ადამიანია. ამიტომ შესაბამისად უნდა გაკეთდეს ორკვირიანი კარანტინი და უნდა გაგვიკეთონ ის ორი კვირა შეღავათი, მაინც რომ ჩვენის გადასახადი აპრილში კიდე გადასახდელი არ გქონდეს. თლიანად თბილისის მასშტაბით ბაზრობები დაიკეტოს, ყველანი ვიყოთ თვით იზოლაციაში სახლში. სახლში მივიდოთ ბავშვებს ვერ ვეფერები, შიშის და სკოლები დაიკეტა, ბაღები დაიკეტა. მაინც ხომ მივდივართ ჩვენ იმ ბავშვებთან. აქ არის ისეთი ოჯახები, რომელიც მართლა დამოკიდებული არის ნებისმიერი დღის შემოსავალზე, ხო? და იყო თხოვნა, რომ რაღაც შეღავათი, მინიმუმ ორკვირიანი, აი ამ არეულობის დროს თუ ორი კვირის შემდეგ ისევ გაგრძელდება ესეთი უბედურება, მაშინ უნდა კიდე რა თქმა უნდა იყოს გათვალისწინება. დეზინფექცია ტარდება, გნებავთ, მიბრძანდით, აგერ დაცვის ოთახში ჩაწერილია ვიდეო კამერები არსებობს, გახსენით ვიდეო კამერები, ნახავთ დეზინფექცია ტარდება. დირექცია ხდება ბიზნეს მომხმარებლებს, ხდება მთავრობას, რასაც გადაწყვეტენ, საღამოს გამოცხადდება. ჯერჯერობით არ გადაუწყდათ, რომ დაიკეტოს ხო ეს ბაზარი? 47 წლის ქალი, რომელიც პარიზი თბილისის რეისის მგზავრი იყო და თელავიდან თბილისის ინფექციურ საავადმყოფოში გადაიყვანეს, კორონავირუსი დაუდგინდა. რეგიონში ორი საკარანტინო ზონაა, სადაც თელავის ერთ სასტუმროში 24 პაციენტი, ნაწილი კი მეორე სასტუმროშია გადაყვანილი. ყველა მათგანი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპზე დამაკმაყოფილებელია. თვითიზოლაციის დარღვევის გამო თელავის იუსტიციის სახლიდან პოლიციამ ორი მამაკაცი იძულებით გადაიყვანა კარანტინში. ერთი მათგანი რამდენიმე დღის წინ რუსეთიდან დაბრუნდა, მეორე კი აზერბაიჯანის მოქალაქეა. ორივეს თვითიზოლაციის რეკომენდაცია ჰქონდა, თუმცა არც ერთი რეჟიმს არ დაემორჩილა და მომსახურების მისაღებად თელავის იუსტიციის სახლში მივიდა. მათ ადგილზე შესაბამისი მომსახურება არ გაეწია და უწყება პოლიციას შეატყობინა. ბოლო ინფორმაციით კახეთიდან 9 პირია იძულებით კარანტინში გადაყვანილი, თვითიზოლაციაში კი 110 ადამიანი გადის. მოხდით აზერბაიჯანიდან. როგორ და რატო დააღვიოთ თვითიზოლაციის წესები? ბატონო, ერთი წუთი შეიძლება. ან ურთიერთობა ქონდა ახლობლებთან? დიახ. თქვენი ნათესავია. ომის დაბრუნდა, რო გითხრათ აზერბაიჯანიდან? დაახლოებით იქნება 1-3-4 დღე რა.
და თვითიზოლაცია ქონდა რეკომენდაციაში. აეროპორტშივე გააფრთხილეს, რომ თვითიზოლაციაში რატო მოვიდა? ბოლო 24 საათის განმავლობაში თვითიზოლაციის წესების დარღვევის კიდევ 13 ახალი ფაქტი გამოვლინდა. ყველა მოქალაქე, რომელმაც შიდა ქართლში, ქვემო ქართლში, აჭარის, გურის, მცხეთა-მთიანეთისა და იმერეთის რეგიონებში წესები დაარღვია, საკარანტინო ზონაში იძულებით გადაიყვანეს. წესების დარღვევის გამო საკარანტინო ზონაში იძულების წესით სულ 55 ადამიანია გადაყვანილი. ახლა კი ციფრები, ბოლო მონაცემები ასეთია. საქართველოში კორონავირუსის უკვე 33 ადამიანს დაუდგინდა. დღეს მათი რიცხვი არ გაზრდილა, თუმცა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამბობს, რომ მიმდინარეობს მეოთხეული გადაცემის ფაქტების ძებნა. ანუ რა ხდება? საუბარი იმ ადამიანებზე, ვინც დაინფიცირდა უცხოეთში, საქართველოში დაინფიცირა ერთი პირი და აი იმ დაინფიცირებულმა უკვე სხვა. პატაიმნაძე ამბობს, რომ ეპიდემიოლოგები ახლა ამ ადამიანების ვინაობას ადგენენ. გადაცემები არის ქვეყანაში უკვე ნამდვილად დაფიქსირებული და ჯერჯერობით აი მეოთხეულ გადაცემას შემთხვევები არის თუ არა, ამას მიმდინარეობს ესეთი რომ აკვლევა. ყველა ვინც არის ჩვენი ასაკოვანი და ხრცოვანი ჩვენი თანამემამულე მაქსიმალურად იყვნენ სახლებში, თვითიზოლაციაში და მოერიდონ ხალხმრავალ ადგილებში სიარულს. ანალიზის პასუხს ლუგარის ლაბორატორიიდან აქვს თუ არა მათ კორონავირუსი 12 ადამიანი ელოდება, ინფექციურ სამყოფოში კი ამ დროისთვის 45 პაციენტია მოთავსებული, მათგან ინფიცირებული 28 ადამიანი. დაავადებულებიდან 8 ფილტვების ანთება აქვს, თუმცა ყველა მათგანი მკურნალობას ექვემდებარება. დანარჩენები ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. დამაკმაყოფილებელია ასევე არასრულწლოვანების მდგომარეობაც, პაციენტი კი, რომელიც კორონავირუსისგან განიკურნა, კლინიკას დღესვე დატოვებს. დღევანდელი მონაცემებით ეხლა ამ ეტაპზე ჩვენთან 45 პაციენტი წევს, აქედან 28 არის ინფიცირებული. იცით რომ გუშინ უკვე დღის მეორე ნახევარში გაცხადდა, რომ ჩვენი პირველი პაციენტი გამოჯამრთელდა, მასთან განმეორებით ორჯერადად ტესტირებით მიღებული არის უარყოფითი პასუხი. მეორე პაციენტი, რომელთანაც მიღებული იყო პირველ ჯერზე უარყოფითი, დღეს ჩატარდება მასთანაც ტესტირება და ალბათ დღის ბოლოსკენ ბატონი თენგიზი მოგახსენებთ ჩატარებული ტესტირების პასუხს ვიმედოვნებთ რომ იქაც ალბათ პასუხი უარყოფითი იქნება და ეს იქნება ჩვენი მეორე გამოჯამრთელებული პაციენტი. 28 პაციენტიდან შემატებული პაციენტებს შორის უკვე რაღაც გარკვეულწილად ჩვენ ვთქვით რომ ყავს უკვე 8 პნევმონიით პაციენტი. აქედან 4 პაციენტი მძიმე პნევმონიით ფასდება. უბრალოდ სტაბილური სიტუაცია. ჩვენი კლინიკა საკარანტინო ზონიდან უკვე გადავიდა ფუნქციონირებაზე როგორც ჩვეულებრივი კლინიკა. კარანტინის ზონებში არიან გადატანწილებული ის პაციენტები, რომლებიც ჩვენთან იმყოფებოდნენ დაკვირვებაზე. დაახლოებით 21 პაციენტია გუშინ საღამოს გადაყვანილი სხვადასხვა საკარანტინო ზონაში. ჩვენთან რჩება ამ საკარანტინო პაციენტებიდან, რომლებიც დაკვირვების ქვეშ იმყოფებოდნენ 12 პაციენტი, რადგან მათ სხვადასხვა პრობლემები აქვს და საჭიროებენ კლინიკაში მკურნალობის გაგრძელებას და დაკვირვებას. მათგან არც ერთი არ არის COVID-19 დადებითი. 15 საწოლი გვაქვს სარეანიმაციო საწოლი მზად და 71 საწოლზეა სტაციონარი. აქედან 29 უკვე დაკავებულია. 129 გარდაცვლილი და 1000-ზე მეტი ახალი ინფიცირებული ირანში. ბოლო მონაცემებით მსოფლიოს გარშემო კორონავირუსით დაავადებულთა რაოდენობა 170,000 აღწევს. ისევ კრიტიკულია ვითარება ესპანეთში, საფრანგეთში, გერმანიასა და ავსტრიაში. ევროპული ქვეყნების შემდეგ საგანგებო მდგომარეობა გამოცხადა სომხეთში, სადაც 30 შემთხვევაა გამოვლენილი. მიხეილ სესიაშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და ბოლო საათების მონაცემებს რა ხდება მსოფლიოში, სწორედ ის გაგვაცნობს. მიშა, გისმენთ. დიახ, კეთი, 129 გარდაცვლილი და 1053 ინფიცირების ახალი შემთხვევა. ირანისთვის შეიძლება ითქვას, რომ ისევ მძიმე ორშაბათი გათენდა და საკმაოდ შემაშფოთებელი სტატისტიკა მოდის ამ ქვეყნიდან. სულ კი იქ ინფიცირებულების რაოდენობა 15,000 აღწევს. ისევ კრიტიკული რჩება მდგომარეობა ევროპის ქვეყნებშიც, მათ შორის ესპანეთში 806
ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ინფიცირებულების რაოდენობა უკვე 8000 აღწევს. გერმანია, შეერთებული შტატები, ბელგია და ავსტრია ეს არის ქვეყნები, სადაც ასევე მზარდია დაავადების დინამიკა. უნდა ითქვას, რომ აი ამ კრიტიკულ ფონზე საკმაოდ უხეში ფორმებით, მაგალითად ესპანეთში პოლიცია და სამხედროები მიმართავენ უხეშ ფორმებს და საზოგადოებას და ტურისტებს აიძულებენ დაიცვან ის რეგულაციები, რომელიც შემოღებული არის კორონავირუსის საკმაოდ მაღალი საფრთხის გამო. მსოფლიოს ტურისტული ცენტრები ცარიელია, ვენეცია, რომი, ბარსელონა, პარიზი დაცარიელებულია ტურისტებისგან, კაფეები, რესტორნები, ბარები დახურულია. ამ ქალაქებს დღეიდან შეუერთდა უკვე ამერიკული მეგაპოლისებიც, ლას-ვეგასი, ნიუ-იორკი და ლოს-ანჯელესი, სადაც ასევე დაიხურა საზოგადოებრივი სივრცეები. ამ ფონზე ვითარება შედარებით სტაბილური არის ჩინეთში, რომელიც თავდაპირველი კერა იყო სწორედ COVID-19-ის გავრცელების. მეტიც ჩინეთის ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ახლა მათთვის მთავარი გამოწვევა და მთავარი საფრთხე არის ვირუსის იმპორტი უცხო ქვეყნებიდან, უცხო ქვეყნების მოქალაქეების მხრიდან. საინტერესოა, რატომ მიმართავენ მსოფლიოს წამყვანი ქვეყნები ასეთ მკაცრ ზომებს და უხეშ ფორმებს საზოგადოებაში, თქვათ, სოციალური კომუნიკაციის შესაკავებლად. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ მარტივი სიმულაცია, სადაც თეორიულად არის 200 მოქალაქე ერთ დასახლებაში და აი ამ სიმულაციაზე ჩვენ კადრში ვხედავთ ყავისფერი ფერით არის აღნიშნული ინფიცირებული მოქალაქე და ძალიან დროის მოკლე პერიოდში ეს ინფიცირებული მოქალაქე მთელ პოპულაციას აავადებს COVID-19-ით და იასამნისფერად ჩვენ ვხედავთ უკვე გამოჯანმრთელების მაჩვენებელს. მეორე შემთხვევაში იგივე სიმულაცია იგივე პოპულაციაზე, ოღონდ სოციალური შეზღუდვების ფონზე, როდესაც ადამიანები არ მიდიან ხშირად ერთმანეთის სანახავად, დახურულია საჯარო სივრცეები, მიმართავენ ჰიგიენის უფრო მკაცრ ზომებს და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ვხედავთ, რომ ძალიან დაბალია COVID-19-ის გავრცელების ტემპი და მეტიც მაშინ, როდესაც ეპიდემიის ტალღა გადაივლის, ხედავთ, რომ საერთოდ არის ნაწილი ამ პოპულაციაში, რომლის დაინფიცირება საერთოდ არ მოხდა. ასეთი არის ვითარება მსოფლიოს გარშემო. უნდა ითქვას, რომ უკვე უახლოეს დღეებში დაიწყება ვაქცინის გამოცდა შეერთებულ შტატებში, პარალელურად მსოფლიოს წამყვანი ქვეყნები და წამყვანი სამეცნიერო საზოგადოება კვლავაც განაგრძობს ერთმანეთის პარალელურად მუშაობას ვაქცინაზე, რომელიც უნდა დაუპირისპიროს კაცობრიობამ COVID-19-ს ვირუსის ეპიდემიას, რომელმაც შეიძლება ითქვას, რომ მთელი მსოფლიო სულ რამდენიმე კვირაში საგანგებო მდგომარეობაში ჩააყენა. მადლობა მიხეილ სესიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ფოთის საკათედრო ტაძარში ხობისა და ფოთის ეპარქიის საგანგებო შეხვედრა უკვე დასრულდა. მთავრის მიერ საგანგებოდ მოწვეული სამღვდელოების მთავარი განხილვის თემა კორონავირუსის გავრცელების გამო ტაძრებში დეზინფექციის ჩატარება იყო. კიდევ ერთი საკითხი, რაც შეხვედრაზე განიხილეს, საეკლესიო მსახურებისას ერთჯერადი ჭიქიდან ეგრეთ წოდებული სიტყვოების მიღების თემა იყო. ტაძრის წინამძღვარი მამაოები და მეუფე გრიგოლის გადაწყვეტილებით ერთი კვოზიდან ზიარების წესი არ შეიცვლება და ერთჯერადი ჭიქებიდან სიტყვოების მიღება მრევლის არჩევანი იქნება. ხობისა და ფოთის ტერიტორიაზე მოქმედ ტაძრებში კი დეზინფექცია დილიდან დაიწყება. შესაბამისი სამსახურის მიერ დადგენილი წესით მოხდება ეპარქიის მოქმედი ტაძრების დეზინფექცია. მეორე პუნქტი. ზიარების წესი დარჩება უცვლელი. მორწმუნეები ეზიარებიან ერთი საერთო კორძით. მესამე. იმასთან დაკავშირებით, რომ სიტყვოების მიღება არ წარმოადგენს სავალდებულო წესს, მრევლის წევრებს მიეცათ არჩევანის თავისუფლება მის მიღებასთან დაკავშირებით. თითოეული მოიქცევა მისი შეხედულების მიხედვით. თუ იქნებოდა შესაძლებლობა ადგილობრივ ხელისუფლებას სადეზინფექციო სამუშაოები ფოთის ტერიტორიაზე არსებულ ტაძრებში ჩაეტარებია. მე მქონდა ოპერატიული საუბარი საკოორდინაციო საბჭოს წევრებთან, რომლებიც აღმასრულებელ ხელისუფლებასთან არსებობს და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ხვალიდან დაიწყება ქალაქის ტერიტორიაზე არსებული მოქმედი ტაძრებში სამუშაოების ჩატარება.
პარლამენტი რეკორდულად დაჩქარებული წესით იწყებს საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვას. უმრავლესობის ლიდერი მამუკა მდინარაძე აცხადებს, რომ უმოკლეს ვადებში ერთი თვის ნაცვლად ერთ კვირაში უნდა დასრულდეს ყველა პროცედურული საკითხი. აპირებს თუ არა ხელისუფლება საგანგებო რეჟიმზე გადასვლას, ეს კითხვა ისევ ღიად რჩება, როგორია ხელისუფლებისა და ოპოზიციის გეგმები და როგორ შეცვლის კორონავირუსი პოლიტიკურ დღის წესრიგს ქვეყანაში. ნათია გოგსაძე შემოგვიერთდება ახლა ამ თემით პირდაპირ ეთერში. გისმენთ ნათია. ქართული წევრები აცხადებენ, რომ არავითარი საგანგებო რეჟიმი გავლენას ვერ მოახდენს საკონსტიტუციო ცვლილებების განხორციელებაზე, თუმცა ამ ეტაპზე საგანგებო რეჟიმის შემოღებაზე საერთოდ არ არის საუბარი. ხვალიდან უკვე პარლამენტში დაჩქარებული წესით იწყება პროცედურების განხორციელება. პირველ რიგში უნდა შეიქმნას საკონსტიტუციო კომისია, რომელშიც შევლენ სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები და სწორედ საკონსტიტუციო კომისიის ფარგლებში დაიწყება პირველადი განხილვები. ხოლო თუ რა ფორმა ექნება საჯარო განხილვებს, ამის შესახებ თავად საკონსტიტუციო კომისია შეთანხმდება. დღეს მამუკა მდინარაძემ და ანრი ოხანაშვილმა გააკეთეს განმარტებები, რომ ამ ეტაპზე საკონსტიტუციო განხილვებს ვერავითარი სხვა ტიპის გადაწყვეტილებები ხელს ვერ შეუშლის. ჩვენ გქონდა პრაქტიკულად ყველა საპარლამენტო სუბიექტთან კომუნიკაცია, ისინიც თანახმები არიან და მიესალმებიან იმას, რომ დაჩქარებულად შეიქმნას კომისია, ხვალ უკვე ჩვენ შევქმნით კომისიას და იქნება კომისიის პირველი სხდომა, შემდეგ უკვე რამდენიმე დღეში დისტანციურად მოვახერხებთ, რომ ჩავატაროთ საყოველთაო სახალხო განხილვის აუცილებელი კანონით რეგლამენტით გათვალისწინებული მინიმუმ ორი შეხვედრა და ამის შემდეგ უკვე შედგეს მეორე დღესვე შემდეგი სხდომა კომისიის და ეს ეტაპი გავიაროთ ძალიან მალე, რომ ნებისმიერი რეჟიმის აუცილებლობის პირობებში საკონსტიტუციო განხილვებსაც თავის მხრივ საფრთხე არ შეექმნას. მუშავდება რამდენიმე ვერსია. მთავარია, რომ ჩვენ ვიზრუნოთ ჩვენ მოქალაქეებზე, არ დავაყენოთ ისინი დამატებითი რისკის წინაშე, თუმცა ასევე შესაძლებელია, რომ შესაბამისი პრევენციული ღონისძიების გატარების შედეგად ასევე გარკვეულ ფოკუს ჯგუფებთან მოხდეს აღნიშნული პროექტის, ანუ ცვლილებების გაცნობა. შესაძლებელია დისტანციურად, შესაძლებელია გარკვეულ ფოკუს ჯგუფებში მოხდეს აღნიშნული ცვლილების გაცნობა. უნდა შეიქმნას მრავალპარტიული ანტიკრიზისული საბჭო, ასეთია ორგანიზაციო ლელოს ლიდერების მოსაზრება. ისინი აცხადებენ, რომ ყველა პოლიტიკურმა ძალამ ერთად უნდა გადაწყვიტოს, თუ როგორ უნდა ებრძოლოს კორონავირუსისგან შექმნილ კრიზისს ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, მათ მნიშვნელოვნად მიაჩნიათ, რომ ისე როგორც ხელისუფლებამ, ასევე ოპოზიციამ გვერდზე უნდა გადადონ განსხვავებები და ითანამშრომლონ ამ ერთიანი ეროვნული საკითხის მოსაწესრიგებლად. რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებებს, ისინი ფიქრობენ, რომ საგანგებო მდგომარეობა ვერ შეუშლის ამას ხელს, ვინაიდან კონსტიტუციის 77 მუხლის მე-7 თავით გათვალისწინებული კონკრეტული პროცედურები ისეა გაწერილი, რომ ქვეყანაში კრიზისი ვერ უნდა შეიქმნას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამ ყველაზე დემოკრატიულ საკონსტიტუციო ცვლილებების განხორციელებასაც ამან პირიქით ხელი უნდა შეუწყოს. მოუწოდებთ ყველა პოლიტიკურ პარტიას, ხელისუფლებას და ოპოზიციას, რომ შეიქმნას ანტიკრიზისული ინტერპარტიული საბჭო, რომელიც უზრუნველყოფს ყველა არსებული გამოცდილების, ენერგიის, იდეის შეჯერებას და განხორციელებას. ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე, მიზანშეწონილად მიგვაჩნია ქვეყანა მოემზადოს საგანგებო მდგომარეობაზე გადასასვლელად. ის წინადადება, რომელიც ჩვენ შემოვიტანეთ, რომ შეიქმნას ინტერპარტიული საბჭო, რომელიც იქნება გარანტია ერთის მხრივ ამ პრობლემის გადაჭრისათვის, რასაც ეპიდემია ქვია, და მეორე მხრივ, რომ არ გაჩერდეს კონსტიტუციური ცვლილებები, სწორედ აი ესეთი ფორმატი მიგვაჩნია ჩვენ გამოსავლად ამ მდგომარეობაში. კანონი ამბობს, რომ პარლამენტი კანონპროექტის განხილვას იწყებს მისი გამოქვეყნებიდან ერთი თვის შემდეგ. ახლა ჯერ გამოქვეყნების პროცესია და საჯარო სახალხო განხილვის პროცესია, თუ ახლოს დღეებში საგანგებო მდგომარეობა ცხადდება 2 კვირით, ეს საერთოდ არანაირ გავლენას არ მოახდენს კონსტიტუციურ ცვლილებებზე, იმიტომ რომ პროექტის განხილვა პარლამენტში დაიწყება დაახლოებით თვენახევრის შემდეგ. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ თვენახევრის განმავლობაში ყველაფერს გავუმკლავდებით. და თუ მაინც საჭირო იქნება ცოტათი კიდე გადავადება, ამიტომაა საჭირო და აუცილებელი ეს პოლიტიკური მრავალპარტიული საბჭო, რომ იყოს გონივრული ბალანსი დაცული ვირუსთან გამკლავების ინტერესსა და პოლიტიკური პროცესის იმ შეთანხმების ფარგლებში განვითარების შორის, რასაც მიღწევად ვთვლით ჩვენ უყველანი.
ასე რომ საკონსტიტუციო კომისია უკვე ხვალიდან უნდა შეიქმნას, თუმცა რომელი პარტიები შევლენ ამ სათათბირო ორგანოში ეს ჯერჯერობით უცნობია, ვინაიდან ოპოზიციის წევრები აცხადებენ, რომ დამოუკიდებლად მხოლოდ პროპორციაზე მსჯელობა 100+30-ზე არის არარელევანტური, ვინაიდან ამ შეთანხმებას ჰქონდა მეორე და ასევე მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც ეხებოდა პოლიტიკურ პარტიებს, პოლიტპატიმრებს, აქედან გამომდინარე პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებს აზრი ექნება იმ შემთხვევაში, თუ კი ხელისუფლება გამოიჩენს პოლიტიკურ ნებას და ორივე საკითხს ერთდროულად განიხილავს. ათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება ქვეყანას არ ჭირდება. ოპოზიცია ამბობს, რომ ხელისუფლებამ ამ უკიდურეს ზომას მხოლოდ ვირუსის განსაკუთრებული აფეთქების შემთხვევაში უნდა მიმართოს. ამ ეტაპზე კი მიაჩნიათ, რომ საგანგებო ვითარებას საკონსტიტუციო პროცესებს ხელს შეუშლის, საკონსტიტუციო ცვლილებების შეფერხება კი ქვეყანას ძვირი პოლიტიკური ფასი დაუჯდება. ვფიქრობ ის ნაბიჯები, რომელსაც დგავს ჩვენი ჯანდაცვის სისტემა და მთლიანად საზოგადოების მობილიზება იმ აკრძალვების და შეზღუდვების გარშემო, რომელიც დღეს დაწესებულია საქართველოში, საშუალებას გვაძლევს, რომ საგანგებო მდგომარეობის ფორმალური გამოცხადების გარეშეც ვებრძოლოთ და ეფექტურად ვებრძოლოთ კორონავირუსს. რაც შეეხება საკონსტიტუციო განხილვებს, ეს განხილვები ისედაც ფორმალისტურ ხასიათს ატარებს, არანაირი რეალური დატვირთვა ამ პროცესს არ გააჩნია, ამიტომ მე ვერ ვხედავ პრობლემას, რომ შექმნილი ვითარების თვალისწინებით ეს პროცესი კიდევ უფრო გამარტივდეს და ჩატარდეს თქვათ იმავე ონლაინ რეჟიმში ან ონლაინ კონფერენციების რეჟიმში. ხელისუფლებას როდესაც სურს, რომ მიიღოს საკონსტიტუციო ცვლილება, შეუძლია რომ ძალიან ფორმალიზებულად გაიაროს ეს პროცესი, თუმცა როდესაც ამის სურვილი აქვს, ასევე შეუძლია რომ დასრულებული საკონსტიტუციო ცვლილება ჩააგდოს კენჭისყრის დღეს. ამიტომ ბერკეტები ამ შემთხვევაში არის ხელისუფლების ხელში. ჩვენ არ ვაპირებთ, რომ მათ, ასე ვთქვათ, მივცეთ შესაძლებლობა, რომ ქვეყანაში შექმნილი ვითარება გამოიყენონ აღებული ვალდებულებების შესრულებაზე უარის სათქმელად, რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებას და პოლიტპატიმრების გათავისუფლებას და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყოველ შემთხვევაში დღევანდელი მოცემულობით გაურკვეველია საკონსტიტუციო პროცედურა საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებაზე, რატომ არის აუცილებელი იმ ღონისძიებების გასატარებლად, რაც უკავშირდება ვირუსის გავრცელების აღკვეთას და ამისთვის წინაღობის გაწევას. სად არის ბიძინა ივანიშვილი და რატომ არ ჩდება საზოგადოების წინაშე ქართული ოცნების ლიდერი მწვავე ვითარების ფონზე? უმრავლესობის ლიდერი მამუკა მდინარაძე აცხადებს, რომ პარტიის თავმჯდომარეს დისტანციურად ეკონტაქტებიან, მმართველ გუნდში ოლიგარქის ხალხთან გამოჩენის აუცილებლობას ვერ ხედავენ. ხან არის პარტიის ოფისში და ხან დისტანციური კომუნიკაცია გვაქვს მასთან და ყოველდღიური კომუნიკაცია მათ შორის პარტიულ საქმიანობაზე. ამიტომ ნუ ინერვიულებთ, ყველაფერი თავის ადგილზეა. ვინც რას უნდა აკეთებდეს, იმას აკეთებს ზუსტად და ახალ ამბებს ნუ გამოვიგონებთ, მით უმეტეს, როდესაც საზოგადოება უკვე დღეს დგას ერთ მხარეს, მას უნდა ბრძოლა საერთოდ ძალებით და სწორი მენეჯმენტით, რაც საბედნიეროდ ხორციელდება ამ ქვეყანაში, კონკრეტული გამოწვევის წინააღმდეგ. ახლა არ არის პოლიტიკური დაპირისპირების დრო, ჩვენი მთავარი მტერი კორონაა. საქართველოს მესამე პრეზიდენტმა ამის შესახებ მთავარ არხზე კვირის აქცენტებში ისაუბრა. მიხეილ სააკაშვილი ამბობს, რომ საზოგადოება უნდა გაერთიანდეს, რომ ქვეყანა მსოფლიო პრობლემას, რაც შეიძლება სწრაფად და ეფექტურად გაუმკლავდეს. ეს ჩვენი ნომერ პირველი მტერი არის, არა ივანიშვილი და არა ეს ნომერ პირველი მტერი ჩაანაცვლა კორონა. კორონა არის საქართველოს მტერი და ამიტომ ყველა უნდა გავერთიოს ამ მტერთან საბრძოლოდ. ჩვენ არა ვართ ახლა ოპოზიციაში ერთმანეთს. ჩვენ ყველანი ვართ ოპოზიციაში. ამ დიდ გამოწვევას რომელიც აქვს საქართველოს. ამიტომ ყველამ უნდა დავიწყოთ ახლა ოპოზიციონერობა ამ ეტაპზე ერთმანეთს ვიბართ. შემდეგი ორი თვე. როდესაც ეს შეიძლება იყოს ფატალური ჩვენი ახლობლებისთვის, ჩვენი ოჯახის წევრებისთვის. აქ ახლა როცა ესეთი სიტუაციაა და პოლიტიკის დრო რჩება, მე ვხედავ პოლიტიკის დროს, ჩემი აზრით ძალიან კარგი რაღაცა შვებია ახალგაზრდული ორგანიზაციები, რომ აქტიურობენ იმაში, რომ დაავადებულებთან მიაქვს საჭმელი, აკონტროლებენ იმას, რომ ფული სწორად დაიხარჯოს. ესეთი რაღაცები სწორია. ესეთი რაღაცა უნდა გაკეთდეს საზოგადოების მხრიდან, რომ იყოს მონიტორინგი, როგორ და რა იხარჯება, სად მიდის, ეს ნამდვილად სწორია. ახლა ჩვენ გაუფრთხილდეთ ერთმანეთს ჩვენ ქვეყანას მადლობა უცხადად დაუჯეროთ ჩვენ ექიმებს.
მთავარი არხის დამფუძნებლის გიორგი რურუასთვის აკვეთი ღონისძიების პატიმრობის გაუქმების შუამდგომლობა სასამართლომ არ დააკმაყოფილა. რის შემდეგაც ბრალდების მხარის ერთი მოწმე დაიკითხა. პროკურორისა და ადვოკატების კითხვებს დღეს პოლიციელი პასუხობდა, რომელიც რურუას დაკავების პროცესში მონაწილეობდა. მან ბევრჯერ განაცხადა, რომ დეტალები არ ახსოვდა. მისი პასუხები დაცვის მხარეს არ გაკვირვებია. დაცვის მხარის მტკიცებით ეს არის პოლიტიკურად მოტივირებული და გაყალბებული საქმე, რაც მოწმეთა ჩვენებებითაც დასტურდება. წინა პროცესზე დაკითხულ მოწმეთა ურთიერთ გამომრიცხავ ჩვენებებზე გაამახვილა ყურადღება დღეს თავად გიორგი რურუამაც. ბატონო მაჭარაშვილმა განაცხადა ასევე, რომ 12:55 წუთზე ატვირთა მან შეტყობინება, რომელიც შემდეგ აუტანა ბატონ როლანდ მესხს. როლანდ მესხმა დააწერა ბატონ მაჭარაშვილს, რაც ჩვენ გაგვიკვირდა. ხოლო შემდეგ კითხვაზე თუ რატომ დააწერა, მაჭარაშვილმა თქვა, რომ მე დამაწერა, მე არ ვიცი და მე ჩავაბარე ადმინისტრაციაში, ჩვეულებრივ როგორც ხდება საქმის წარმოება. ანუ გასაკვირია, როდესაც როლანდ მესხი ერთი მაჭარაშვილის განცხადებაში იმყოფება თბილისის საქალაქო სამმართველოში და მეორე მხრივ ბატონი ხუფენიას განცხადებით იმყოფება რუსთაველზე. ეს შეუსაბამოა. საერთოდ ბატონო სამართლე მინდა ვთქვა, რომ ეს არის მე კიდე ერთხელ ვთქვი თავს დავნაშავ და ახლა საერთოდ არ ყოფილვარ, საერთოდ არ ქონია მე იარაღი. პირად ნივთები რა მოიღეთ? ლაპატნიკი იყო ტელეფონი და რაღაც საბუთები. ლაპატნიკი, ტელეფონი და საბუთები. ეს საბუთები ლაპატნიკში idო თუ არა? მოგონ ლაპატნიკში. ანუ ამოგიღიათ მარტო ლაპატნიკი და ტელეფონი. სწორია? სხვა ნივთი არ ამოგიღიათ? არ მახსოვს. მეტი დამატებითი ნივთი არ მახსოვს. პარალონი ხო არ ამოგიღიათ? პარალონი ხო არ ამოგიღიათ? რა? პარალონი. არ ვიცი. რა არის საერთოდ პარალონი, იცით? ან როგორ გამოიყურება, იცით? არა. ვინმე სხვა რუსაუბრია ამ თემაზე მანქანაში? არ ვიცი. გასაგები. აი ესეთი ფორმის ნივთი ხო არ ამოგიღიათ შეეცას? არ მახსოვს. არ გახსოვს. რო ამოგიღოთ დაგამახსოვებაში. არ ვიცი. დაიკითხა პოლიციელი ლევან ადეიშვილი, რომელიც მონაწილეობდა გიორგი რურუას დაკავებაში და ფაქტობრივად გამოაშკარავდა, რომ ეს ადამიანი დღეს სასამართლოს აძლევდა ცრუ ინფორმაციას, კერძოდ მან სასამართლოს მისცა ყალბი ჩვენება. აღსანიშნავია, რომ ის ყველაფერზე ამბობდა არ მახსოვს, არ ვიცი. ეს ადამიანი გვიყვებოდა თუ რა ნივთები ამოიღეს ჩხრიკის შედეგად გიორგი რურუასგან, მაშინ როდესაც ესეთი ჩხრიკა ფიზიკურად არ ჩატარებულა ადგილზე და ამოღებულ ნივთებში პოლიციელმა დაგვისახელა ტელეფონი და საფულე, ხოლო ჩვენს კითხვაზე სხვა ნივთი ქონდა თუ არა, მან თქვა რომ არ ქონია, მაგალითად შევეკითხეთ პარალონზე და გითხრა რომ გიორგი რურუას პარალონი არ ქონია. მოწმემ ცალსახად დაადასტურა მისი მონაწილეობით ჩატარებული საგამოძიებო მოქმედების ნამდვილობა. მან განმარტა რომ ნამდვილად ჩატარდა ჭავჭავაძის გამზირდე სასაფლაოს მიმდებარე ტერიტორიაზე გიორგი რურუას ჩხრეკა, დაადასტურა რომ ბრალდებულისაგან ნამდვილად იქნა ამოღებული ცეცხლსასროლი იარაღი, ჭიდითა და ვაზნებით და ასევე დაადასტურა რომ აღნიშნულის შემდეგ ვაშენტონს ჩხრეკა დასრულდა და იგი დაკავებული იქნა ბრალდებულის სახით. თბილისის საქალაქო სასამართლოში 20 ივნისის საქმეზე დაკავებული შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის ირაკლი ოქრუაშვილის პროცესზე დაცვის მხარის ორი მოწმე დაიკითხა. ორივე მათგანი იმყოფებოდა აქციაზე ბრალდებულის გვერდით. ადვოკატის თქმით, ირაკლი ოქრუაშვილის ბრალეულობა ამ საქმეში არ იკვეთებოდა, პარლამენტში შეჭრის შესახებ მოწოდება არ ყოფილა. გაღიზიანებულ ახალგაზრდებსა და პოლიციას შორის რამე რომ არ მომხდარიყო, იქ სხვა პოლიტიკოსებიც ჩადგნენ პოლიციის კორდონსა და აქციის მონაწილეებს შორის და მცდელობა იყო, რომ რაღაცნაირად სიტუაცია განემუხტათ და ერთ-ერთმა მოწმემ აღნიშნა, რომ კადრებშიც ჩანს, რომ სადაც ჩვენ ვიდექით იმ ლოკაციაზე მეც იქ ვიყავი, ირაკლი ოქრუაშვილიც იქ იყო, იქ აღარაფერი აღარ ხდებოდა, სიწყნარე იყო, ერთმანეთთან შეხლა-შემოხლა არ მიმდინარეობდა. არავითარი ძალადობა იქ არ ყოფილა, პროკურორების კითხვაზე, რომ წინ თუ მიიწევდით, წინ ჩვენ ხან გვწევდა ეს ტალღა, ხან უკან გვწევდა, ხან გვერდზე. ასე რომ იქ არანაირ ძალადობას ან საერთოდ აი ყუდით მოთრეულ რამე მოწოდებებს ან დაორგანიზებას, როგორც ამას ბრალად დებენ, მაშინ მეც ვარ ეს ორგანიზატორი სხვებთან ერთად, იმიტომ რომ იქ ვიყავი, ოქრუაშვილმა მე ყველამ თქვით რომ მიდივართ სახლში, ამ დროს აწყდა სროლა.
აი ამ დროს დაწყდა აბსოლუტურად არაადეკვატური თვალების დათქვა, სისხლის გუბეების დაყენება, ჩვენ ყველანი გადაგთვალეს, გადაგვიარეს. ისინი იმ პერიოდის განმავლობაში, როდესაც მიმდინარეობდა ესა თუ საადობრივი მოქმედებები, არ ყოფილან მუდმივად ირაკლი ოქროშვილის გვერდით. შესაბამისად, აღნიშნული არ გამორიცხავს ირაკლი ოქროშვილის ბრალდებას. ევროპული საქართველოს მთავრობას მიმართავს სავალდებულო საპენსიო შენატანები 8 თვით შეჩერდეს. საპარლამენტო ოპოზიციაში აცხადებენ, რომ მეწარმეებსა და დამსაქმებლებს დარჩებათ 83 მილიონი ლარი, რაც შეასუსტებს სამუშაო ადგილების დაკარგვას და უმუშევრობის ზრდას. მათივე ინფორმაციით, სახელმწიფო ბიუჯეტში გამოთავისუფლდება 133 მილიონ ლარზე მეტი, რაც საჭირო იქნება ჯანდაცვისა და სოციალური ხარჯების დასაფარად. ჩვენი შეთავაზება არის მარტივი, რომ ამ შემდგომი თვეების განმავლობაში, შემდეგი 7-8 თვის განმავლობაში ნოემბრამდე ამ პერიოდში მაინც შეაჩერონ ეს პროგრამა, ამის შედეგად ფული დარჩება დასაქმებულს, ანუ ჩვეულებრივ ადამიანს, დამსაქმებელს და სახელმწიფოს დაზუგავს ბიუჯეტის ფულს, რომელიც უნდა იქნას გამოყენებული სხვა რაღაცებისთვის. იმედი მაქვს, რომ ამ წინადებას მაინც სერიოზულად განიხილავენ, იმიტომ რომ რეალური დახმარება ჩვენი მოქალაქეების, მეწარმეების და სახსრების განთავისუფლება ბიუჯეტიდან მოხდება ამ წინადების შედეგად. კლინიკებს მეტ პერსონალს და მათ ხელმძღვანელებს მადლობას უხდის ნინო ბურჯანაძე. დემოკრატიული მოძრაობის ლიდერმა ისაუბრა დღეს დაგეგმილ საკონსტიტუციო ცვლილებებზეც, რომლის ჩავარდნის საფრთხესაც ის ვერ ხედავს და ხელისუფლებას საკონსტიტუციო ცვლილებების მიღებას დისტანციურ რეჟიმში სთავაზობს. მინდა დღეს საგანგებო ბრიფინგი ჩავატარო ჩემს თანაგუნდელებთან ერთად იმ ვითარებასთან დაკავშირებით, რომელიც არის ქვეყანაში და მთელს მსოფლიოში. პირველ ყოვლისა მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვინც დღეს ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ საქართველოში არ გავრცელდეს კიდევ უფრო კორონავირუსი და ქვეყანა დაცული იყოს. მინდა გადაუხადო მთელ გუნდს, ბატონ ამირან გამყრელიძეს, ბატონ ცერცვაძეს, ბატონ იმნაძეს. მე ვფიქრობ, რომ ეს განხილვები ყველა ვარიანტში უნდა გადავიდეს ონლაინ რეჟიმში, იმიტომ რომ ეხლა 50, 100 და 200 კაცის შეკრება ერთ დარბაზში იქნება აბსოლუტურად არასწორი. ელექტრონული სწავლების მოდელზე გადადიან საქართველოს უმაღლესი სასწავლებლები. დისტანციურ რეჟიმზე უკვე გადავიდა თბილისის სახელმწიფო, ასევე ილიას უნივერსიტეტები. პირველი ონლაინ ლექციებიც უკვე ჩატარდა. სტუდენტებს შეუძლიათ ინტერაქტიულად ჩაერთონ სასწავლო პროცესში, ან ლექციები ელექტრონულად მიიღონ. ეს არის პირველი ცდელობა იმისა, რომ გადავიდეთ ეტაპობრივად ელექტრონულ სწავლებაზე. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ISET-ში, ეს არის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა, რომელიც თავაზობს უკვე დღეს დილიდან დაიწყო ბაკალავრებისთვის მიწოდება ლექციების, ახლა არის სამაგისტრო პროგრამების ლექციები მიმდინარეობს, 4 ლოკაციიდან მიდის ეს ლექციები. თავისთავად გადასვლა ელექტრონულ სწავლებაზე სრულად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში 2770 კურსი არის ამ სემესტრში. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველანი ერთად ვისწავლით ერთად მოძრაობას ამ მიმართულების, სტუდენტების, პროფესორების. ლექციები ჩატარდება ონლაინ რეჟიმში, სადაც სტუდენტი სახლიდან დარეგისტრირდება შევა სისტემაში, დაესწრება ლექციას, ლექტორი ონლაინ რეჟიმში ლაივ მიაწოდებს მას ლექციას. უზრუნველყოფილი არის სალექციო კურსი სმარტბორდებით, ანუ ჭკვიანი დაფებით, სადაც ატვირთული არის როგორც სალექციო პრეზენტაცია, ასევე ლექტორი თუ წერს დაფაზე, ამას ასევე ხედავს სტუდენტი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის ვებინარი, სადაც სტუდენტი იღებს მონაწილეობას ინტერაქტიულ რეჟიმში. მას აქვს საშუალება გამოთქვას კომენტარი, დასვას შეკითხვა და ასე შემდეგ. დისტანციურ რეჟიმში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში დაიწყო სწავლა ყველა ფაკულტეტზე, ჩვენ ელექტრონული პროგრამა არგუსის მეშვეობით, ლექტორები ტვირთავთ სასწავლმოსალებს, წერთ ვიდეოებს, პროგრამა ამის საშუალებას იძლევა და მთლიანად ვართ გადასული დისტანციურ რეჟიმში, იმისთვის რომ სტუდენტები არ მოვიდნენ აქ და რაიმე ტიპის საფრთხე არ შეექმნათ მათ ჯანმრთელობას. კორონავირუსით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისის გამო სტუდენტური ომბუდსმენი პრემიერ-მინისტრს წერილით მიმართავს. ახალგაზრდები მოუწოდებენ ხელისუფლებას შეიმუშაოს სტრატეგიული გეგმა სწავლის საფასურის გადავადებასთან დაკავშირებით და მაქსიმალურად გაითვალისწინოს ახალგაზრდების ინტერესები. ორგანიზაცია მზად არის სტრატეგიის შემუშავებაში მონაწილეობა მიიღოს.
მთავრობას გვინდა და უშუალოდ პრემიერ-მინისტრს გვინდა მიმართოთ წერილით, რომ მოახდინოს სწავლის აბასურის გადავადება უნივერსიტეტებში იმ ვადით, რა ვადითაც არსებული კრიზისი გაგრძელდება და ამისთვის ჩვენ ასე ვთქვათ მზად ვართ, რომ მასთან ერთად და სტუდენტებთან ერთად, რომელთა ჩვენს ორგანიზაციაში სხვა უნივერსიტეტების სტუდენტები არიან გაერთიანებული, შევხვდეთ მას და ამ სტრატეგიის შემუშავებაზე ერთად ვიმუშაოთ. დღეს საქართველოში არიან 10,000 სტუდენტები, რომლებსაც სხვადასხვა სოციალური პრობლემების გამო აქვს შეწყვეტილი სტატუსი და ვეღარ აგრძელებენ სწავლის მიღებას და ვფიქრობთ, რომ თუ სახელმწიფოს მხრიდან არ იქნება ქმედითი ნაბიჯები გადადგმული ამ კუთხით და არ გაუწევენ შეღავათებს სტუდენტებს, შესაძლოა რომ ეს რიცხვი კიდევ უფრო გაიზარდოს. მოძრაობაში ცოლის მოხალისეებმა მოხუცთა თავშესაფარს ჩემი ოჯახი საკვები პროდუქტები მიუტანეს. ახალგაზრდები მერიის ინიციატივას გამოიხმაურდნენ და კამპანიაში ჩაერთვნენ მათ ხანდაზმული ადამიანებისთვის საკვები და მედიკამენტები მიაქვთ. დავუწყეთ ახალი კამპანია +1 მოხალისე, რის ფარგლებშიც ვაგრძელებთ უკვე ჩვენს მოქმედებას და ჩვენს დაპირებას, რომ ამ ვირუსის დროს, როდესაც საჭიროა ერთობა, აუცილებელია რომ მთელი ერი ერთად ვიდგეთ. ადამიანები, რომლებიც არიან იმ რისკის მატარებლები, რომ თუ ისინი გარეთ გავლენ და შესაძლებელია ვირუსი მარტივად შეეყაროთ მათ, ჩვენ გადავწყვეტეთ ეს ადამიანებს დავეხმაროთ და დავეხმაროთ მათ, ვინც იმყოფებიან საკარანტინო ზონებში. დღეს მოვედით მოხუცთა თავშესაფარში, რომელსაც ქვია ჩემი ოჯახი, დაუდექით ამ ადამიანებს გვერდში და ვპირდებით, რომ მომავალშიც მსგავს ვითარებებში და არა მხოლოდ მსგავს ვითარებებშიც რითით შევძლებთ, მათ დავეხმაროთ. დღეს მდგომარეობით თავშესაფარში არის 6 ბენეფიციარი. Facebook-ზე ვნახეთ თქვენი წამოწყება, ყველასი ახალგაზრდების და მივესალმები. ძალიან დიდი მადლობა, თქვენ მე მკითხეთ მისამართი. გამოხატეთ სურვილი და მობრძანდით და გარკვეული სანოვაგე მოიტანეთ, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით. და ბოლო ინფორმაცია 4 წლის ლუკას ჭირდება ჩვენი თანადგომა პატარა ჭირდება სასწრაფო მკურნალობა საფრანგეთში, რაც დიდ თანხებთანაა დაკავშირებული. ლუკას, რომელსაც სიმსივნე აქვს ოპერაციების შემდეგ უჭირს სიარული და პერიოდულად ეკარგება მხედველობაც. დახმარების მსურველებს შეგიძლიათ თანხა გადარიცხოთ ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომერზე. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9-ზე დაბრუნდება. ნახვამდის.